ერთი ფოტო მინდა გაჩვენოთ. ეს ფოტო ყველას გეცნობათ. Პრაქტიკულად სიმბოლოდ იქცა მარტის აქციების, როდესაც საქართველოს ახალგაზრდობამ და არა მხოლოდ სამოქალაქო სიმამაცე გამოიჩინა და საქართველოს პარლამენტს ერთი მოსმენით უკვე მიღებული კანონი, ეგრეთ წოდებული აგენტების შესახებ, სამოქალაქო პროტესტის ზანით ჩააგდებინა. Მაშინ ეს კანონი, რუსული კანონი, როგორც უფრო ფართოდ დამკვიდრდა მისი სახელწოდება, საქართველოს მოქალაქეების, ქართველი ხალხის აბსოლუტურმა უმრავლესობამ ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მოპოვების და ზოგადად საქართველოს ევროპულ გზაზე ყველაზე მკაფიო წინაღობად მიიჩნია. Ეს ფოტო კი, რომელსაც ახლა თქვენს ეკრანებზე ხედავთ, იქცა იმის სიმბოლოდაც, რომ საქართველოს საჯარო სამსახურშიც არსებობენ ადამიანები, რომლებიც არ უშინდებიან ხელისუფლების წნეხს და როცა საჭიროა თავიანთ პოზიციას გამოხატავენ მკვეთრად, მკაფიო თქმა მაღლა და ყველას გასაგონად. ეს ფოტო წარმოუდგენლად პოპულარული გახდა მთელ საერთაშორისო მედიაში. CNN-ი, Telegraph-ი, BBC-ი, Guardian-ი, Radio Free Europe, Al Jazeera, Politico, Euronews-ი, NBC News-ი, New York Times-ი, Bloomberg-ი, ყველამ გადაბეჭდა ეს ფოტო. Თუმცა ფოტოგრაფ ზურაბ ცერცვაძის ეს ფოტო ვერ მოხვდა სამთავრობო კონკურსში. თან უბრალოდ სამთავრობო კონკურსში კი არა, საქართველოში ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის მიერ გამოცხადებულ ფოტოკონკურსში მე ვხედავ ევროპას. Ამ ფოტომ კონკურსის შესარჩევი ეტაპიც კი ვერ გადალახა. გაინტერესებთ ალბათ მიზეზი. დღის ბოლოს ცენტრმა განაცხადა, რომ ზურა ცერცვაძის ფოტო ბოლო პერიოდში მაღალი ცნობადობით სარგებლობდა და კონკურსში მისი მიღება სხვა კონკურსანტებს არათანაბარ პირობებში აყენებდა. მათივე განცხადებით ჯიური მაქამდე უცნობით 13 ნამუშევარი შეარჩია. ცენტრმა ხაზი გაუსვა, რომ ამ საკითხის უსაფუძვლო პოლიტიზირება მოხდა. საინფორმაციო ცენტრი ნატოსა და ევროკავშირის შესახებ სამთავრობო ორგანიზაციაა, რომელიც საგარეო საქმეთა სამინისტროს ექვემდებარება. ცენტრის ხელმძღვანელი თამარ წულეისკირია, რომლის ქმარიც ქართული ოცნების დეპუტატი ლევან კობიაშვილია, ერთ-ერთი, ვინც რუსულ კანონს პირველ მოსმენაზე მხარი დაუჭირა. კრიტიკის შემდეგ მისმა მეუღლემ თამარ წულეისკირმა სოციალურ ქსელში მოუწოდა ყველას, ვინც მის მეუღლეს მოღალატე უწოდა, მეგობრებიდან ამოეშალა და ფიზიკური სივრცეც დაეტოვებინა, რადგან ასეთ თანა დედამიწელებთან არათუ ევროპაზე საერთოდ არაფერზე ჰქონდა სასაუბრო. კონკურს და კონკურსში ფოტოს, თუნდაც ასეთ სიმბოლურ ფოტოს გამარჯვებას დიდ ყურადღებას ალბათ არც მივაქცევდით, რომ არა კონტექსტი, რომელშიც ეს შემთხვევაც ერთი დიდი ფაზლის ნაწილად იქცევა და ჩვენი ქვეყნისთვის სავალალო სურათს კრავს.